დღეს ფაშიზმზე გამარჯვების 78 წლისთავი აღინიშნა დედაქალაქში. მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები დილიდან ვეტერანთა კულტურისა და დასვენების პარკში შეიკრიბნენ. საქართველოში დღეს მეორე მსოფლიო ომის 114 ვეტერანია. მთავრობის განკარგულებით მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებმა ერთჯერადად 1000 ლარი, ხოლო მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებმა 500 ლარი მიიღეს. კიკვიძის ბაღში მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს პრემიერმა და მთავრობის წევრებმა. Მათ დღევანდელი დღე ვეტერანებს მიულოცეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. ამით დაუმტკიცდა მთელ მსოფლიოს, რომ საბჭოთა კავშირის ხალხები როგორ იბრძოდნენ სამამულო ომში. თავდადებით, ისე კი არა ახლა. ეგრე არ იყო. გამოიწვია. თავდადებით იბრძოდა. ისეთი გმირები წარმოშვა, რომელიც გაუგონარია მსოფლიო ისტორიაში. ჩვენ პატარა სოფელი არის. მაშინ ვიყავით 80 კომბლი. 80 ოჯახი. 80 ოჯახიდან იყო 74 კაცის წასული. აქედან თითქმის 90-ზე მეტი. აი, ოპარა. ეხლა აღარავინ აღარ არის, მარტო მე ვარ თითქმის გარეუბანში. ამ დიდი ბოროტების, ფაშიზმის დამარცხების და ჩვენი გამარჯვების დღე მინდა მიულოც ჩვენს ვეტერანებს. მე მინდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქართველების, ჩვენი ხალხის როლი აი ამ დიდი სამამულო ომის გამარჯვებაში არის უდავოდ შეუფასებელი და თქვენ აღნიშნეთ, რომ 700,000 ქართველი მონაწილეობდა ომში, აქედან 9000-ზე მეტი გმირულად შეეწირა აი ამ იდეას, რასაც ერქვა ბოროტების დამარცხება და ფაშიზმზე გამარჯვება. პირველ სხოვლისა მე მინდა მიულოცო ყველა ვეტერანს 78 წლის იუბილე მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან, ასევე ჩვენთვის სამამულო ომის დასრულებიდან და ჩვენ რა თქმა უნდა ვიზიარებთ იმ პასუხისგებლობას, რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ განსაკუთრებულად ამ ჩვენს გმირებზე, ისინი იცავდნენ მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ სამშობლოს, თავიანთ სამშობლოს და ჩვენ მათ ყოველთვის პატივს ვცემთ და აუცილებლად ვიზრუნებთ და კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ მათთვის. ძალიან მცირე რაოდენობით არიან დღეს დარჩენილი მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები და დღევანდელ დღეს აღნიშნავდნენ ყოველთვის გამარჯვების დღეს. გამარჯვებასაც ულოცავდა, ზოგადად საქართველოს უსურებთ გამარჯვებას, წინსვლას, სტაბილურობას და იმ ოჯახებს, ვინც დაკარგა ახლობლები, რასაკვირველია კიდევ ერთხელ. უნდა მიუსამძიმროთ და უნდა იცოდეს ყველამ, რომ ჩვენ გვახსოვს ის გმირები, ვინც დაიღუპნენ მეორე მსოფლიო ომში. რასაკვირველია განსაკუთრებით საქართველოს დაღუპულებს გლოობთ ყოველთვის.